ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი უცხოური საინფორმაციო манипуляციისა და ჩარევის წინააღმდეგ თანამშრომლობის გაფართოებაზე შეთანხმდნენ. ინფორმაციას გამოცემა ევროპათაიმის სახელმწიფო დეპარტამენტიდან მიწოდებულ კომენტარზე დაყრდნობით ავრცელებს. ამერიკის შეერთებული შტატები მკაცრად უჭერს მხარს ევროკავშირის გაფართოების პროცესს მოუწოდებს კანდიდატ და ასპირანტ ქვეყნებს მათ შორის საქართველოს რომ ეს ისტორიული შესაძლებლობა საკუთარი პოტენციალის სრულად რეალიზებისთვის და ევროპაში თავიანთი მომავლის უზრუნველსაყოფად გამოიყენონ ჩვენი მხარდაჭერა საქართველოსი ამყარებს ევროკავშირის რეკომენდაციებს და მოიცავს ძალისხმევას იმის უზრუნველსაყოფად რომ საქართველო 2024 წელს საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს თავისუფლად და სამართლიანად ამ ძალისხმევის მიმართულებით საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან და საერთაშორისო პარტნიორებთან მუშაობას გავაგრძელებთ. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ გამოავლინა და კლავაც გამოავლენს რუსეთის მცდელობებს ძირი გამოუთხაროს დემოკრატიულ არჩევნებს მთელ საფრენოში. საქართველოს დემოკრატიული სტანდარტების დაცვა ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციის გასაღებია. შეერთებული შტატები და ევროკავშირი შეთანხმდნენ, რომ გააფართოონ თანამშრომლობა უცხოური საინფორმაციო маниპულაციისა და ჩარევის წინააღმდეგ. თანამოაზრე პარტნიორებს ერთობლივი კოორდინირებული აქტივობებით დაუჭირონ მხარი. ამერიკის შეერთებული შტატები ევროკავშირის სამიტის 20 ოქტომბრის განცხადების შე ბამისტა ჩერტებული შტატები როგორც პარტნიორი ყოველთვის მხარს დაუჭერს მმართველობის კანონის უზენაესობის საერთჩემო და ანტიკორუფციული მმართველობით რეფორმებს რომლებიც წინ წასწევს გრძელვადიან მიზანს მთლიანი თავისუფალი და მშვიდობიანი ევროპის შექმნას ამ საერთო მიზნების მისაღწევად რეგიონის ქვეყნებთან საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან მუშაობთ